საწყვეტი უკვე მეშვიდე ტარდება. რომ ჩავეყუტო და მოვეფერო. მაგრამ უნდა გადავცეთ აუცილებლად. მასაზე ელექტრონავტი 2014. კოზმანა. მე მგონი ყველაზე გამორჩეული წელი იყო, საინტერესო იყო, ჟანრობრივად ძალიან განსხვავებული. და მე მგონი რაღაცა გარკვეული ახალი სიტყვა წელს ქართულ ხელოვნებაში და ეს ფიქრობ რომ მაინც ვისაუბრეთ ის ელექტრონზე სამი მართლა არაჩვეულებრივი არის ყოველ წარდგენილი და სამივე გულ შემატიურებდი